ათასნაირი ვარიანტი. ეს არის ერთ-ერთი იმათაგანი. მაგრამ ძვირი ღირს. იაფი არა ღირს, სადღაც 4000 ლარამდე ღირს. კი მოკლდება, მაგრამ ნუ ვერაფრით ვერ გაგახარებთ, წარმოიდგინეთ ეს თუ ესე გააკეთეთ, ამას რო ვერ ისვრით. ეს სუფთა მარტო გადატანის გამო თუ აქვს ეს კონდახი ესეთი. ნუ ეხლა ალბათ რაღაც ამასაც შეიძლება მოუხერხო რა ადამიანმა, რომ ეგრე არ მოხდეს, მაგრამ ნუ ყველანაირად ცდილობენ რომ ფულიც ეშლონ და რაღაც იდიოტური კანონები რო აქვთ, იმათ მორგებოდნენ. ეხლა მე აგერ სამი ძნე აყენია, ქარიკი ამოვარდა და სადღაც ერთი 40 მეტრიდან რო ესვრი რამოდენიმე ვაზნას. ნახოთ აბა რას იზამს. მე როგორც ყოველთვის მithქვი ეს, აი რა იარაღსაც ვცდი, ჩვენი გიორგი ქვია, გორიდან ჩამოიტანა კაცმა იარაღი, ჩვენი გამომწერია და გორელებს მივესალმები, მაგარი ხალხი. უნდა ჩასულიყავი გორში და თვითონ ჩამოვიდე ძმაო. აი ზუსტად დღეს ვაპირებდი წასვლას და ჩამოვიდე. ხო და თქვა რომ იარაღი არ გამისწორებიაო, პირდაპირ აი რავი ვიყიდე და მაგას ვისწორებ. ეხლა ავიღებ ამას. დავმუხტავ, 10 ტყვია ადეს თუ 11. ნუ რამდენიც არის ნახავთ, გავალ და ვესვრი 30, არა 40 მეტრიდან. და ვნახოთ აბა რას გააკეთებს ეს იარაღი. წამოდი ძმაო. ქარი ამოვარდა, რა ვიცი რაღაც. ჩამოიქცა ცოტა საფრთხე. აბა ეხლა ვესვრი. ორა ქარი ამოვარდა. ეხლა ვესვრი აბა და ვნახოთ რა.